Acția poliției Șenobasta, Sandra Dias și Kartuli Otsnebis, ახალგაზრდული organizației Წევრებმა Sergu და Temur Kiguradze, Bistapat Imreba Gaa protestes. Coaliția ახალგაზრდული ფრთის წევრები წვრილმანი ხულიგნობისთვის ერთი კვირის წინ დააგავეს. Მათ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისთვის მაისურის შემოხევას აბრალებენ. Ისინი საპატიმროში 80 დღეს გაატარებენ. Ეს ამ ტრადიციის ახალგაზრდულმა ფრთამ გადაუწყვიტეთ მოგვეწყო მხარდასაჭერი აქცია. Თან ეს არის ჩვენი დაკავებული აქტივისტის სერგო კიღურაძის დაბადების დღე და ეს მხარდასაჭერი აქცია არის სერგოს და თემურის თანადგომისთვის მიძღვნილი. Რომ არ დაშინებულან, რომ არ დაფრთხენ, რომ შეუძლიათ იბრძოლონ, რომ შეუძლიათ გამოხატონ თავიანთი აზრი. Poliției șenobastan gadațuites ასეთი acțiis moțqoba მე საწინააღმდეგო რაუნდა მქონდეს მივესალმები მეგობრობის თანადგომის ასეთ გამოხატულებას